მოგესალმებით. დღეს ჩვენ ხელოვნების გაკვეთილზე ვიწვევთ მე-7 და მე-8 კლასელებს. ჩვენ არ ვცვლით ჩვენს ძირითად თემას, ეს გახლავთ ადამიანი ხელოვნებაში. ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ ბერძნულ კულტურაში როგორ განიხილავდნენ ადამიანს და ეს გავაკეთეთ ქანდაკების მაგალითზე. Დღეს ჩვენ შევეცდებით ეს ვაჩვენოთ არქიტექტურის მაგალითზე და ნიმუშად ავიღეთ ათენის აკროპოლისი. გასაკვირი არ არის რომ ათენის აკროპოლისი ავიღეთ, იმიტომ რომ ეს კლასიკური პერიოდის უბრწყინვალესი ძეგლია, რომელიც თავის თავში აერთიანებს ბერძნულ კულტურაში დამკვიდრებულ ყველა ძირითად პრინციპს. ცოტა ისტორია. Athenis Akropolisis შესახებ. Athenis Akropolisi ბერძენ სპარსელთა ომის დროს ძველი წელთაღრიცხვის 480 წელს პრაქტიკულად მიწასთან გაასწორეს სპარსელებმა. Კარგახნის განმავლობაში დაახლოებით 50 წლის განმავლობაში ბერძნები ასე ტოვებდნენ, დატოვეს უფრო სწორად აკროპოლისი ხელუხლებლად ნანგრევებში. Მაგრამ აი 402 ძველი წელთაღრიცხვის 457 წელს პერიკლესის მართველობის დროს გადაწყდა ათენის აკროპოლისის აღდგენა, უფრო სწორად მისი თავიდან აშენება და ამ მშენებლობას ხელმძღვანელობდა იმ დროის გენიალური და გამოჩენილი მოქანდაკე ფიდიასი, რომელიც პერიკლესის მეგობარი იყო და რომელიც არამარტო ხელმძღვანელობდა ამ ანსამბლის აშენებას, არამედ თავადაც იღებდა მონაწილეობას და რელიეფებით შეამკო ათენის აკროპოლისის მთავარი ტაძარი, ათენა პართენოსის ტაძარი. რით არის აკროპოლისის ანსამბლი გამორჩეული და როგორ უდგება ათენის აკროპოლისის მშენებელი, დამგეგმარებელი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ადამიანს. Ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი. Athenis Akropolisi მოგეხსენება დგას ათენის ცენტრში შემაღლებულ ბორცვზე და შედგება რამდენიმე ნაგებობისაგან. Მე თქვენ გაჩვენებთ ახლა ასეთ სქემას, რომელზეც წარმოდგენილი არის აი სწორედ ის ნაგებობები, რომლებიც პერიკლესის დროს აშენდა. Athenis Akropolistan გზა მიდიოდა დასავლეთიდან, ის მიადგებოდა Athenis Akropolisის შესასვლელს, აი ეს ნაწილი გახლავთ შესასვლელი. ანუ პროპილეები, შესასვლელი ნაწილი და აქ ჩვენ ვხედავთ რამდენიმე ნაგებობას. ცენტრში წარმოდგენილი არის საკუთრივ შესასვლელი პროპილეები, რომელიც ღია ფანჩატურს წარმოადგენს. სადაც ადამიანს უნდა გაევლო და გასულიყო შემდეგ მოედანზე. ეს საკმაოდ მასიური, ორივე მხარეს სვეტებით გახსნილი შენობაა და მის ორივე მხარეს ვხედავთ კიდევ სხვა ნაგებობებს. მარჯვნივ, როდესაც პირით ვდგევართ პროპილეებისაკენ, აი აქ საგანგებო სუბსტრუქციაზე, საგანგებო შემაღლებაზე დგას პატარა ტაძარი. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ნიკე აფთეროსის ტაძარი, გამარჯვების ქალღმერთის ტაძარი, რომელიც მუდმივი თანდევია ათენას, ვის სახელზეც ეს ანსამბლი არის აშენებული, მაგრამ უფთო ნიკეს ეძღვნება. საერთოდ ნიკე ფთოსანი ღვთაებაა. უფთო ნიკეს, იმიტომ რომ ათენელებს სურდათ გამარჯვება მუდმივი თანამგზავრი ყოფილიყო მათი ქალაქის. ეს არის პატარა მოხდენილი იონიური ტაძარი, რომელიც როგორც გითხარით საგანგებო სუბსტრუქციაზე დგას და თავისი პროპორციებით ძალიან სასიამოვნო შთაბეჭდილებას ტოვებს. ახლა ნახოთ რა არის საპირისპირო მხარეს. საპირისპირო მხარეს დგას უფანჯრო, საკმაოდ მასიური კედლებით შემოსაზღვრული ეგრეთ წოდებული პინაკოთეკის შენობა. პინაკოთეკა გახლავთ სურათების, წიგნების საცავი და ის ფაქტიურად მარცხენა მხრიდან საზღვრავს პროპილეებს. აქ ადის ესეთი საკმაოდ დამრეცი კიბე და ადამიანი, რომელიც მიუახლოვდება აი ამ პროპილეებს, აშკარად იგრძნობს, რომ
მარცხენა მხარეს რაღაცნაირად თითქოს დაკაჩავს აი ამ პინაკოთეკის მასიური შენობის სიმძიმე. Და მას ვერაწონას წორებს მარჯვნივ მდგარი მსუბუქი ნიკე აფთეროსის ტაძარი. ცხადი ამის შემდეგ ადამიანი გადის პროპილეებს და ხვდება მოედანზე, როდესაც გამოვა მოედნიდან, ახლა რა თქმა უნდა ეს ქანდაკება აღარ დგას აქ, მაგრამ ოდესღაც იდგა ფიდიასის მიერ შექმნილი ცნობილი ათენა პრომაქოსის, ანუ ათენა მეომრის ქანდაკება. დღეს ეს ქანდაკება დაკარგულია. აქედან იშლება ძალიან საინტერესო ხედი. მარჯვენა მხარეს თქვენ ხედავთ, აქ არის პართენონი, ათენის აკროპოლისის მთავარი ტაძარი, რომელიც ეძღვნება ათენა ქალწულ ათენას, ხოლო მარცხნივ დგას ერეხთეიონი მცირე ზომის ტაძარი. პართენონი იშლება არა ფრონტალურად წინიდან კი არა, არამედ გვერდულად, აი ესე კუთხით იშლება მნახველის წინაშე, მთელი თავისი დიდებულებით წარდგება, ხოლო მარცხნივ, როგორც გითხარით, თქვენ ხედავთ უფრო მცირე ზომის ერეხთეიონს. აქ უკვე, როდესაც მნახველი აი ამ მოედანზე აღმოჩნდება, ის გრძნობს, რომ მარჯვენა მხარეს მდგარი პართენონი, რომელიც მასით ბევრად უფრო აღემატება ერეხთეიონს, თითქოს აქეთ დაკაჩავს ეს სიმძიმე და აქ აღდგება ის დარღვეული წონასწორობა, რომელიც პროპილეების წინ ადამიანს შეექმნა. რა ხდება აი ამ მოძრაობის დროს, იმ მომენტში, როდესაც ადამიანი შედის ამ გადის გზას, ამ ანსამბლის გზას? საქმე ის არის, რომ თავისთავად ეს ანსამბლი არ არის არც სიმეტრიული, არც გაწონასწორებული დამოუკიდებლად ადამიანისაგან, როგორც ეს მაგალითად უფრო ადრეულ ხანაში იყო. თქვენ ხედავთ, რომ ორივე შემთხვევაში, პროპილების წინაც და მერე მოედანზეც, რომელიღაცა მხარე მასით წონის საპირისპიროს. მაგრამ მთელი ამ პროცესის განმავლობაში ეს დარღვეული წონასწორობა აღდგება. ამით რა ხდება? ადამიანი, რომელიც გადის ამ გზას, მის გარეშე წარმოიდგენს, რომ მის გარეშე აი ეს წონასწორობა და ჰარმონია თავისთავად არ არსებობს. ის მხოლოდ ადამიანის მონაწილეობის შედეგად მის შინაგანში განიცდება. აი სწორედ აქ ხორციელდება ბერძნების კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პოსტულატი: ადამიანი ყველაფრის საზომია. დიახ, ბერძნების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი იყო ადამიანი, რომელიც ყველგან იყო გათვალისწინებული, როგორც პოლიტიკურ ცხოვრებაში, ასევე ხელოვნებაშიც, და ამ ანსამბლში ეს ამ ფორმით გამოვლინდა. არა მარტო ანსამბლის აი ამ სტრუქტურაში, არამედ თავად პართენონშიც კი ჩვენ ვხედავთ, რომ მისი მშენებელი ითვალისწინებს ადამიანს. პართენონზე ამბობენ, რომ ის შედგება ციფრებისაგან. დიახ, პართენონში, ისევე როგორც აი ამ ანსამბლის შემთხვევაში, ყველაფერი გამოთვლილია, მათემატიკურად გამოთვლილია. მაგრამ მიუხედავად ამისა და მიუხედავად იმისა, რომ პართენონი მარტივი გეომეტრიული ფორმების მქონე ტაძარია, სამკუთხედები, სწორკუთხედებისგან შედგება, მიუხედავად ამისა, ის როგორც კი მის წინაშე ადამიანი წარსდგება და შეხედავს, იმ წუთში გრძნობს, რომ რაღაცა ცოცხალის წინაშია და ამას თავისი მიზეზები აქვს, რომ ეს ძალიან ცხოველმყოფელი ორგანიზმია, თუ შეიძლება ესე ითქვას. პირველ რიგში აქ ძალიან დიდ როლს თამაშობს მასალა. პართენონი აგებული არის პენტელიკონის, აი ადამიანის კანის ფერი მარმარილოსაგან და თვითონ ფაქტურაც, აი რაღაცნაირი ზოლები დაყვება, ძალიან გავს ადამიანის კანს. ეს ერთი. მეორე, აი ამ სურათზე თქვენ თუ დააკვირდებით, პართენონის სვეტებს შორის მანძილი არც ერთი არ არის ერთმანეთის ტოლი. ამას აი ესე რომ დააკვირდებით, ძალიან ნათლად დაინახავთ. თუმცა ჩვენ ამას იქ, როცა ადგილზე ვართ, შეიძლება ვერ გრძნობდეთ. რას უწყობს ეს ხელს?
Anu, ეს სვეტები თანაბარ ზომიერ მშრალ რიტმს კი არ ქმნის, არამედ მეტად ცოცხალ რიტმს ქმნის. Გარდა ამისა, პართენონის სვეტების შევიწროვება იწყება 1/3-დან. Ამას ენტაზისი ქვია. Და ისეთი შთაბეჭდილებაა, რომ სიმძიმე, რომელიც ზემოდან აწყვება, თითქოს აი აქ გამობერავს აი ამ ნაწილში 1/3-ში ამ სვეტს და ისეთი შეგრძნებაა, რომ ქვისგან კი არ არის ეს სვეტები ნაშენი, აღარამედ რაღაცა ცოცხალი მასალისაგან, რომელიც როგორც ადამიანის კუნთი იძაბება და იჭიმება, აი ზუსტად ისეთ შთაბეჭდილებას ტოვებს. Გარდა ამისა, ბერძნებმა ძალიან კარგად იცოდნენ ოპტიკა და როგორც ცვლილებებს და ცდომილებებს იძლევა ადამიანის თვალი. მათ იცოდნენ, რომ არც ერთი სწორი ჰორიზონტალური ხაზი არ არის სრულიად სწორი. ადამიანის თვალი დეფორმაციას აკეთებს და ქვემოთ ოდნავ ჩაზნექილია და კიდეები აწეული. იმისთვის, რომ პართენონის აი ეს ჰორიზონტალური ხაზები ყოფილიყო აბსოლუტურად სწორი ადამიანის თვალისათვის, მათ დახარეს, აი აქ კარგად ჩანს, მათ დახარეს ეს ისინი ხაზები და ცენტრში პართენონის აი ქვედა ნაწილის სტერეობატი ქვია ამ ნაწილს, ნაწილის ცენტრი 10 სანტიმეტრით მაღალია გვერდითა ნაწილებზე. ასეთი ცდომილებები საკმაოდ ბევრია, აი მაგალითად გადახრები თუ შეიძლება ასე ითქვა, საკმაოდ ბევრია. Მაგალითად, როდესაც ჩვენ რაღაცას უყურებთ, რაც სწორია ქვემოდან, აი ესეთი შეგრძნება აქვს, თითქოს იწევა გვერდები და აი ასეთ ფორმას ტრაპეციის ამოყირავებული ტრაპეციის ფორმას ვხედავთ. აი კარგად ჩანს ეს. Და რა ქნეს ბერძნებმა? გვერდითი სვეტები ოდნავ დახარეს. Ანუ გრადუსი სვეტების დახრისა კიდურა სვეტების დახრისა საკმაოდ დიდია. შემდეგის ნაკლები, კიდევ ნაკლები და უკვე ცენტრში მდგომი სვეტები არის აბსოლუტურად სწორი. ეს ბერძნებმა შესანიშნავად გააკეთეს, მათ იცოდნენ, რომ ადამიანის თვალი აი ამ ცდომილებებს იძლეოდა და ამ ცდომილებების გასასწორებლად შემოიღეს აი ესეთი პატარ-პატარა გადახრები, რომლებიც ასწორებს ამ ცდომილებას და ადამიანის თვალი აბსოლუტურად სწორ ფორმას ხედავს. აი ამას კურვატურები ეწოდება და ათენის აკროპოლისი ამ თვალსაზრისით, აკროპოლისის ეს ტაძარი ამ თვალსაზრისით მართლაც უნიკალურია, იმიტომ რომ ყველაფერი აბსოლუტურად გათვლილია. გარდა ამისა, ამბობენ, რომ ბერძნულ ტაძარს არ აქვს ზომები, მას აქვს პროპორციები. მართლა ფანტასტიკური პროპორციები აქვს ამ ტაძარს და რა იგულისხმება ამაში. ეს ტაძარი, როდესაც ადამიანი მის წინაშე დგას, ნამდვილად გრძნობს, რომ რაღაცა ღვთაებრივის წინაშე დგას, მაგრამ ის არ თრგუნავს ადამიანს, როგორც ამას მაგალითად ბერძნული ეგვიპტური პირამიდების წინაშე გრძნობს საკუთარ თავს, რაღაც პატარა ქვიშის მარცვლად განიცდის ადამიანი ამ გრანდიოზული ფორმების წინ. ათენის აკროპოლისის ეს ტაძარი ადამიანს აგრძნობინებს საკუთარ ღირსებასაც. ის კი დიადია, მაგრამ ადამიანის პროპორციასთან შეთანხმებული ისე, რომ ადამიანი არ დაითრგუნოს. გარდა ამისა, ეს არაჩვეულებრივად არის შერწყმული თვითონ იმ ბორცვის პროპორციას, რომელზეც ის დგას. ერთი სიტყვით, ამ შემთხვევაშიც, როგორც ჩვენ დავინახეთ, არქიტექტურის შემთხვევაშიც ბერძნები ახორციელებენ პრინციპს: ადამიანი ყველაფრის საზომია. ამ ჩვენი თემიდან გამომდინარე, მე მინდა, რომ ერთი დავალება მოგცეთ. მოგეხსენებათ, დღეს როგორ გარემოში ვცხოვრობთ ჩვენ? ქალაქებში უსახური სახლები, ბეტონის ჯუნგლები და ამ დროს აი აკროპოლისზე ვსაუბრობთ, რომელიც თავისი ჰარმონიულობით გამოირჩევა. მოდით შორს ნუწახვალთ, გაიხედეთ ფანჯარაში, ან გადით აივანზე და დააფიქსირეთ ის პეიზაჟი, რომელსაც თქვენ თქვენი ფანჯრიდან ხედავთ. რა გიშლით ხელს, რომ ჰარმონიული იყოს ეს პეიზაჟი?
შეგიძლიათ გადაიღოთ ფოტო და მერე ფოტოშოპში, ვისაც ამის საშუალება აქვს, ან იცის ფოტოშოპი, მოაცილოთ ის ფორმები, რომელიც თქვენი აზრით ჰარმონიულ ხედს უშლის ხელს, ან პირიქით დაამატოთ. ძალიან საინტერესო იქნება, როგორ გააკეთებენ ამას რეგიონებში მცხოვრები მოსწავლეები, რომელთა თვალწინ ბუნების ხედი იშლება. მათ შეუძლიათ ჩასვან რაღაცა ნაგებობები ამ შენობებში თავისი წარმოდგენით, ოღონდ მიაქციონ ყურადღება პროპორციებს, ისე რომ ჰარმონიული იყოს ეს ბუნებასთან. ერთი სიტყვით, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საფიქრალი, საინტერესო დავალებაა და თუ თქვენ თვითონ მოგეწონებათ, რასაც გააკეთებთ, გამოგვიგზავნეთ თქვენი ნაშრომები Facebook-ზე, ჩვენ სიამოვნებით დავათვალიერებთ და მოგწერთ მათ შესახებ. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალში ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ადამიანის შესახებ სხვადასხვა ეპოქაში და გადავინაცვლებთ რომში, ძველ რომში. ნახვამდის, კარგად მზადდებოდეთ.